კერატოკონუსი არის თვალის წინა, გამჭვირვალე, სფერული და ოპტიკურად ყველაზე ძლიერი გარდატეხის მქონე ნაწილის, რქოვანა გარსის ორმხრივი და პროგრესირებადი დაავადება, რომლის დროსაც რქოვანა თხელდება, არათანაბრად გამოიზნიქება წინ და კონუსისებრ პროფილს იღებს. რქოვანას ფორმისა და სისქის ცვლილება მის ოპტიკურ და გარდამტეხ თვისებებსაც ცვლის, რაც საბოლოოდ მხედველობის მნიშვნელოვანი გაუარესების მიზეზი ხდება. კერატოკონუსის გამომწვევ მიზეზებსა და მკურნალობის თანამედროვე მეთოდებზე გვესაუბრება ოფთალმოლოგი ნინო დვალი. კერატოკონუსის გამომწვევი ერთი ფაქტორი უცნობია, თუმცა არსებობს გენეტიკური წინასწარ-განწყობა და ასევე მნიშვნელოვანია გარემო ფაქტორები, მაგალითად თვალების მოსრესა, ზოგადი ალერგიული ფონი, ასევე თვალის ზედაპირის დაავადებები, როგორც არის მშრალი თვალის სინდრომი. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ მაღალი ულტრაიისფერი გამოსხივების ლოკაციებში ცხოვრება, როგორც არის საქართველოს რამდენიმე რეგიონი, ასევე არის რისკ ფაქტორი კერატოკონუსის განვითარებისთვის. კერატოკონუსს აქვს 4 სტადია და მკურნალობა ხდება ინდივიდუალურად, გააჩნია რომელი სტადია აქვს დიაგნოსტირებული პაციენტს. ზოგადად მკურნალობა შეგვიძლია დავუყოთ 2 ეტაპად. პირველი ეს არის დაავადების პროგრესირების გაჩერება, ხოლო მეორე არის მხედველობის კორექტირება, როცა უკვე დაავადება არის გაჩერებული. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ კერატოკონუსი არის უპირატესად ახალგაზრდა ადამიანებს დაავადება, რადგან სიმპტომები თავს იჩენენ 15-დან 30 წლამდე ყველაზე ხშირად. დაავადება კი პროგრესირებს 40 წლამდე, 40 წლის მერე ის ძირითადად უკვე თავისით ჩერდება და ჩვენი მიზანი არის, რომ შევაჩეროთ დაავადება იმ სტადიაზე, როცა მხედველობა არის მაქსიმალურად მაღალი და შეგვიძლია მისი კორეგირება ქირურგიული ან სკლერალური ლინზებით. პირველი სტადიის კერატოკონუსისთვის გამოიყენება მსოფლიოში უკვე აპრობირებული და ძალიან უსაფრთხო მეთოდი, ეს არის რქოვანას ულტრაიისფერი სხივებით დასხივება, cross-linking-ი. ეს მეთოდი არ აუმჯობესებს მხედველობას, მისი მიზანი არის, რომ შეაჩეროს დაავადება და გააშაშოს რქოვანა იმ პოზიციაზე, როგორიცაც არის კერატოკონუსის დიაგნოსტირების დროს. დაავადების მეორე ან მესამე სტადიაზე ძალიან ეფექტურად გამოიყენება ინტრასტრომალური რკალები. ეს არის ბიოთავსებადი მასალისგან შექმნილი რკალი, რომელიც იმპლანტირდება რქოვანას სისქეში. 1 ან 2 რკალის იმპლანტაცია ხდება, გააჩნია პაციენტის მდგომარეობას. იმასთან ერთად, რომ ეს მეთოდი აჩერებს დაავადების პროგრესირებას, ზოგ პაციენტში ის აუმჯობესებს მხედველობას. დაავადების მეოთხე სტადიაზე, როცა რქოვანა არის ძალიან გათხელებული, მასში არის უკვე სტრუქტურული ცვლილებები და ასევე მხედველობა არის ძალიან დაბალი, ან არსებობს რქოვანის გახვრეტის რისკი, მაშინ გამოიყენება შრეობრივი ან გამჭოლი კერატოპლასტიკა. როდესაც კერატოკონუსის პროგრესირება უკვე შეჩერებულია რომელიმე მეთოდით, მხედველობის კორექციისთვის შეიძლება იქნას გამოყენებული როგორც თვალში და ფაკიური ლინზის იმპლანტაცია, ასევე სკლერალური კონტაქტური ლინზები. ოფთალმოლოგმა დიაგნოსტიკის მნიშვნელობაზეც ისაუბრა, როგორც მან აღნიშნა, სწორი დიაგნოზი წარმატებული მკურნალობის ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორია. სპეციალისტმა დაავადებასთან დაკავშირებით მოქალაქეებისთვის გარკვეული რეკომენდაცია გასცა. კერატოკონუსის არსებობაზე ეჭვის მიტანა შეიძლება პირველადი სრულყოფილი ოფთალმოლოგიური გამოკვლევით. ხშირად ის ერევათ ასტიგმატიზმში, ამიტომ ზუსტი დიაგნოსტირებისთვის მნიშვნელოვანია, რომ გაკეთდეს რქოვანას კომპიუტერული ტოპოგრაფია. ეს არის სწრაფი, არაინვაზიური, მაღალტექნოლოგიური გამოკვლევა, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას რქოვანას სისქეზე, გარდამტეხ ძალაზე და ასევე ბევრ სხვა ნიუანსზე, რომელთაც შეგვიძლია დავსვათ კერატოკონუსის დიაგნოზი პრეკლინიკურ სტადიაზეც კი, როდესაც პაციენტს ჯერ კიდევ არ აქვს გამოხატული სიმპტომები. რადგან საქართველოს არის ენდემური კერატოკონუსისთვის, მნიშვნელოვანია, რომ პაციენტებმა, ვისაც ხშირად უწევს სათვალის ნომრის ცვლილება, აქვს მშრალი თვალის სინდრომი, ან თვალის ზედაპირის ნებისმიერი სხვა დაავადება, დროულად მიმართოს ოფთალმოლოგს სრული კვლევისთვის, რადგან მას შეიძლება ჰქონდეს კერატოკონუსი, ან იყოს მაღალი რისკის ჯგუფის ქვეშ და ჭირდებოდეს ძალიან ახლო მეთვალყურეობა, 2 ან 3 თვეში ერთხელაც კი, განსაკუთრებით თუ საუბარი გვაქვს მოზარდზე ან ბავშვზე. ოფთალმოლოგის განმარტებით, პაციენტმა, რომელსაც აქვს მშრალი თვალის სინდრომი, თვალის ზედაპირის ნებისმიერი სხვა დაავადება, ან ზოგადად გამოხატული ალერგიული ფონი, არ უნდა მოისრისოს თვალები. ნინო დვალის თქმით, თვალის მექანიკური დეფორმაცია ხშირად ბიძგს აძლევს კერატოკონუსის განვითარებას იმ პაციენტებში, რომლებსაც უკვე აქვთ წინასწარი მიდრეკილება ან გენეტიკური განწყობა ამ დაავადებისადმი. როგორც მან აღნიშნა, ასევე გასათვალისწინებელია ეს რჩევა იმ პაციენტებისთვისაც, რომლებსაც ჩატარებული აქვთ ლაზერული კორექცია ან რქოვანის ფორმა შეცვლილი აქვთ მკურნალობის დროს. სპეციალისტის განცხადებით, ამ პაციენტებს მომატებული რისკი აქვთ იმისა, რომ თვალის მოსრესის დროს დააზიანონ თვალის ზედაპირი და რქოვანა.